ეთერში ახალი 24 წუთში მიმდინარე მოვლენები ანტიპუტინური აქციები მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგში კვლავ დაპატიმრებით დასრულდა. რუსეთის პრეზიდენტს არც ეთხვდებიან ლონდონში. ვლადიმერ პუტინი ლონდონში ხვალ რამდენიმე საათით ჩავდა ოლიმპიურ სოფელს მოინახულებს. დაგეგმილია შეხვედრა პრემიერ-მინისტრ კემერონთანაც. მოსკოვში ტრიუმფალურ მოედანზე ანტისახელისუფლებო აქცია ნაცნობის სცენარით განვითარდა. პოლიციამ 25-მდე აქტივისტი დააპატიმრა. დაკავებულთა შორისაა დრუგაია რასიას ერთ-ერთი ლიდერი ედუარდ ლიმონოვიც. დაპატიმრებით დასრულდა დემონსტრაცია სანქტ-პეტერბურგში. ორივე ქალაქში აქციის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო აქციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეკრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს. ანტიპუტინური აქცია გამართა ლონდონში რუსეთის საელჩოსთან. რუსეთის პრეზიდენტი ოლიმპიადაზე ხვალ ჩადის. 40-მდე დემონსტრანტი, რომელთა უმრავლესობა რუსები იყვნენ, პუტინის დიქტატორული რეჟიმის შექმნაში ადანაშაულებდნენ. ჩვენ პუტინის წინააღმდეგ გამოდივართ, რადგან ის არის არქიტექტორი და ლიდერი ამ სისტემისა, სადაც ხალხს აზრის გამოხატვისთვის ჯიან. იგი რუსეთის ავტორიტარული რეჟიმის მთავარი არქიტექტორია. ვლადიმერ პუტინი დიდ ბრიტანეთს ბოლოს 9 წლის წინ სტუმრობდა. ლონდონსა და მოსკოვს შორის ურთიერთობა 2006 წელს ალექსანდრე ლიტვინენკოს მოწამვლის შემდეგ დაიძაბა. საელჩოსთან აქციაზე ლიტვინენკოს ქვრივიც იმყოფებოდა. ალოგიკურია ის, რომ აღმოსავლეთ ევროპის დიქტატორს, ბელორუსის პრეზიდენტს ლუკაშენკოს ლონდონში ჩამოსასვლელად ვიზაზე უარი უთხრეს, მაგრამ პუტინს ამის უფლება მისცეს. პუტინის დიქტატორია ის, რაც რუსეთში ხდება, დემოკრატიისგან შორსაა. ვლადიმერ პუტინი კი ამასობაში ტვერის ოლქში ახალგაზრდების საზაფხულო ბანაკს სტუმრობდა. სიტყვით გამოსვლისას მან ყურადღება ფერად რევოლუციებზე გაამახვილა. ჩვენ რევოლუციების სერიის მომსწრენი გავხდით. ნარინჯისფერი რევოლუცია, ვარდების რევოლუცია ყირგიზეთში და სხვა რევოლუციები. არაფერი მაქვს საწინააღმდეგო იმ ხალხისა, ვინც სიმბოლოების გამოყენებას ცდილობს. მე ის ადამიანები მაღიზიანებენ, რომლებიც საზღვარგარეთ დანერგილი ამ ტექნოლოგიების გადმოღებას ცდილობენ. პუტინმა ახალ კანონზეც ისაუბრა, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის საზღვარგარეთის აგენტის სტატუსის მინიჭებას ითვალისწინებს. მისი თქმით, უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციები გარკვეულ პოლიტიკურ შედეგზე არიან ორიენტირებული. ჩრდილოკავკასიაში არასტაბილური ვითარება რუსეთის ფედერაციაში ტერორისტული აქტების გარძალებას მოასწავებს. ამის შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშია ნათქვამი. დოკუმენტის თანახმად, მოსკოვის საერთაშორისო ანტიტერორისტული ორგანიზაციებისა და გაერთიანებების საქმიანობაში აქტიურად მონაწილეობს. პარალელურად რუსული ფსბ და საგარეო დაზვერვის სამსახური ამერიკის ფედერალურ საგამოძიებო ბიუროსა და ცენტრალურ სადაზვერვო სამსახურთან ერთად იბრძვის საერთაშორისო ტერორიზმის წინააღმდეგ. Notes among other things the group and violent extremist რეგიონში ძალადობის ძირითადი ფაქტორები სეპარატიზმი, ეთნიკური მტრობა, შურისძიება, ბანდიტიზმი და ექსტრემისტული იდეოლოგია. ჩრდილოკავკასიაში არსებული ძალადობა ხანდახან რუსეთის სხვა რეგიონებზეც ვრცელდება. ვაშინგტონი არ დაუშვებს ირანის მიერ ბირთვული ბომბის შექმნას, თუმცა ამ ეტაპზე რაიმე სამხედრო გეგმებზე საუბარი ნაადრევია. ამის შესახებ შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა ლეონ პანეტამ ეგვიპტეში ისრაელში გამგზავრებამდე განაცხადა. დასავლეთი მიიჩნევს, რომ ირანი ბირთვული ბომბის შექმნის ტექნოლოგიებს ეძებს. ამასთან ისრაელმა არაერთხელ მიანიშნა, რომ ძალას გამოიყენებს ირანის ატომური პროგრამის შესაჩერებლად. თეირანი ამტკიცებს, რომ ბირთვული სამუშაოები მშვიდობიანი მიზნებისთვის ტარდება. შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ არ მისცემს ირანს ბომბის შექმნის საშუალებას, თუმცა ისრაელს მეტი დრო მოსთხოვა სერიოზული ეკონომიკური სანქციების დასატარებლად. President Morsi is his own man. ვიმსჯელებთ ირანის საკითხზე და იმ საფრთხეზე, რასაც ის რეგიონში წარმოადგენს. ჩვენი ქვეყნები ერთგულნი არიან იმისა, რომ ირანმა ბირთვული იარაღი არ შექმნას. ნებისმიერ სხვა გეგმასთან მიმართებაში არ იქნება სწორი ითქვას, რომ ჩვენ თავდასხმის რაიმე გეგმაზე ვაპირებთ მსჯელობას. ლიბიის აღმოსავლეთით ქალაქ ბანღაზიში აფეთრებამ სახელმწიფო სამხედრო დაზვერვის შტაბის შენობა მნიშვნელოვნად დააზიანა. თვითმხილველთა განცხადებით, საეჭვო პირმა მანქანიდან სავარაუდოდ ასაფეთრებელი ნივთიერებით სავსე ტომარა გადმოიტანა. დაზიანდა ახლოს მდებარე შენობები. საბედნიეროდ აფეთრებას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ტერაქტზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არც ერთ ორგანიზაციას არ აუღია.
კოლაფსში მყოფი ეკონომიკის დადასტურებით ჩრდილო კორეამ გამორიცხული არ არის კაპიტალისტური ექსპერიმენტები დაიწყოს. ამგვარი ვარაუდი საფუძველს ექსპერტებს ქვეყანაში ჩრდილო კორეის ლიდერის ბიძის იან სონგ ტაიკის დაბრუნება აძლევს. იგი კარგახნის განმავლობაში სწორედ საბაზრო ეკონომიკასთან დაკავშირებული იდეების გამო იყო გაძავებული ქვეყნიდან. იან სონგ ტაიკი ამ ეტაპზე მეცნიერებისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში მუშაობს. ფიქრობდა იმედი მაქვს რომ იანგ სონგ ტაიკი ჩრდილოეთ კორეის გლობალიზაციის გზით გაძღოლა შეძლებს რადგან იგი სამხედრო სფეროდან არ მოსულა და განათლება საზღვარგარეთ აქვს მიღებული უნივერსიტეტი ძალიან პოპულარულია ფინანსებისა და მართვის დეპარტამენტის უფროსი სეულის უნივერსიტეტიდან ჩამოვიყვანეთ ქვეყანაში ბევრი ცვლილება მოხდა ცნობილი ამერიკელი მწერალი გორ ვიდალი 86 წლის ასაკში პნევმონიით გარდაიცვალა მწერალმა რომელმაც თავის დროზე ამერიკას მოწყენილობის და ლიტერატურის კერა უწოდა 19 წლის ასაკში დაიწყო წერა 1948 წელს გამოიცა მისი სენსაციური რომანი ჰომოსექსუალური თავარი გმირით გორ ვიდალი პოლიტიკოსობასაც ეცადა თუმცა სენატის არჩევნებში ვერ გაიმარჯვა ითამაშა რამდენიმე ფილმში და აქტიურად იყო ჩართული საზოგადოებრივ საქმიანობაში გორ ვიდალმა ცხოვრების დიდი ნაწილი იტალიაში გაატარა After a battle with pneumonia, they say he'd been sick for some time. He died at the age of 86, people putting him in the same kind of literary echelon as Norman Mailer and Truman Capote. Again, Gore Vidal did. Guatemala-ში ვულკანმა სანტიაგოიტომ გაიღვიძა დედაქალაქიდან 200 კილომეტრის დაშორებით კრატერიდან ფერფლი იფრქვევა კვამლი 12 კილომეტრის რადიუსზე ვრცელდება. ხელისუფლება მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებს შეზღუდული მხედველობის გამო ვულკანიდან 15 კილომეტრის რადიუსში ფრენა აიკრძალა. სანტიაგოიტო გვატემალას ყველაზე აქტიური ვულკანია და მის ამოფრქვევას 1929 წელს 5000 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. ვარშავაში მადონას კონცერტის არძალვას ითხოვენ, რადგან იგი ვარშავის 1944 წლის აჯანყების თარიღს ემთხვევა. ყოველი წლის 1 აგვისტოს პოლონელები ნაცისტების წინააღმდეგ აჯანყების დროს დაღუპული 200,000 ადამიანის ხსოვნას მიაგებენ პატივს. ცეცხლმოკიდებული ჯვრით და ეკლიანი გვირგვინით შემკული მადონა კი მათი აზრით მორწმუნეებს შეურაცხყოფს. ერთ-ერთმა კათოლიკურმა ორგანიზაციამ კონცერტის წინააღმდეგ სოციალურ ქსელებში კამპანიაც კი დაიწყო სახელწოდებით „არ წახვიდეთ მადონას სანახავად“, რასაც 50,000 ადამიანი უკვე შეუერთდა.